ევროინტეგრაციის შეჩერებული პროცესი და მზარდი კრიტიკა ბრიუსელიდან მაშინ როცა საქართველოსა და ევროკავშირს შორის ურთიერთობა გაუარესებული და დიალოგი ყველა დონეზე შეწყვეტილია, გაერთიანება ერთდროს ასოცირებულ ტრიოში საქართველოსთან ერთად მყოფ უკრაინასთან და მოლდოვასთან გაწევრიანებაზე მოლაპარაკებების დასაწყებად ემზადება. ეს ნიშნავს, რომ კანდიდატის სტატუსის მინიჭების შემდეგ ორი ქვეყანა ურთიერთობის შემდგომ ეტაპზე გადადის. პროცესი 5 კლასტერს ითვალისწინებს. პირველი კლასტერის გახსნა ლუქსემბურგში დადასტურდა, სადაც ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრები არიან შეკრებილები. თუმცა შესაძლოა ინტეგრაციის პროცესი გარკვეული დათქმებით მოხდეს. საკმაოდ რეზონანსული აღმოჩნდა გაფართოების საკითხებში ევროკომისრის გზავნილი. მარტაკოსი ადასტურებს, რომ ახალ წევრებს შესაძლოა ვეტოს უფლება შეუზღუდონ, რასაც თბილისში არაერთგვაროვანი რეაქციები მოჰყვა. კიდევ უფრო გამკაცრდა რიტორიკა მმართველი გუნდისგან, რომელიც მეოთხე წელია ბრიუსელს ორმაგი სტანდარტებით მოქმედებაზე და უსამართლო დამოკიდებულებაზე მიუთითებს. ეს მიდგომა ამოიკითხა ხელისუფლებამ ლუქსემბურგში საქართველოს შესახებ დღეს გაკეთებული განცხადებებიდანაც. ევროკავშირი უკრაინასთან და მოლდოვასთან კანდიდატის სტატუსიდან მოლაპარაკებების გახსნის ეტაპზე გადადის. გაფართოების საკითხებში ევროკომისრის მარტაკოსის პროგნოზით პირველი კლასტერის გახსნის შემდეგ ორივე ქვეყანასთან, რომლებმაც ვალდებულებები შეასრულეს, დარჩენილი 5-ვე კლასტერი ივლისში გაიხსნება. საბოლოოდ კი ევროკავშირი გაფართოების საკითხზე პოლიტიკურ გადაწყვეტილებასაც მიიღებს და უკრაინა და მოლდოვა ევროკავშირის ახალი წევრები გახდებიან. თუმცა კონკრეტულ თარიღი უცნობია. ამ ეტაპზე ევროკავშირში მათი გაწევრიანება გარკვეული დათქმებით და შეზღუდვებით იგეგმება. მარტაკოსმა ლუქსემბურგში ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრის წინ მედიასთან დაადასტურა, რომ ევროკავშირი ახალი წევრებისთვის ვეტოს უფლების შეზღუდვას განიხილავს. გავრცელებული ინფორმაციით ევროკავშირის ახალი წევრებისთვის ხმის უფლების დროებით შეზღუდვას გერმანია, საფრანგეთი, ნიდერლანდები, ბელგია და ლუქსემბურგი აქტიურად ითხოვენ. აუცილებელია იმ ვითარებამდე მისვლა, როდესაც მოხდება უკრაინასთან გაწევრიანების შესახებ შეთანხმების გაფორმება. აუცილებელია იმაში დარწმუნება, რომ ახალი წევრი სახელმწიფოები ევროპულ წესებს დაიცავენ გაწევრიანებიდან 5, 10 და 15 წლის შემდეგაც. ახლა ჩვენ ვართ მონტენეგროს გაწევრიანების შესახებ შეთანხმების მომზადების პროცესში. ამიტომ გავა კიდევ გარკვეული დრო. ვიდრე ჩვენ დავინახავთ, როგორ უნდა გავაკეთოთ ეს. მაგრამ ის, რაც დღეს ვიცით, არის, რომ იქნება ევროკავშირში გაწევრიანების ახალი თაობის შეთანხმებები, იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ გვექნება ახალი დამცავები. უკრაინისგან და მოლდოვასგან განსხვავებით ამ დროისთვის ევროკავშირში საქართველოს გაწევრიანების პროცესი ოფიციალურად შეჩერებულია. ბრიუსელს მოლაპარაკებების გასაგრძელებლად კონკრეტული მოთხოვნები აქვს, მათ შორის რამდენიმე კანონის გაუქმება და მმართველი გუნდის პოლიტიკის შეცვლა. როგორც ესტონეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა მარგუს ცაკნამ ლუქსემბურგში განაცხადა, ევროპა საქართველოსთვის ღია დარჩება, თუ კი ქართველი ხალხი შესაბამისად მოიქცევა. ძალიან მწუხვა, რომ ქართული რეჟიმი აბსოლუტურად სხვა გზას დაადგა, არა ევროკავშირისკენ გზას. ჩემი გზავნილია ქართული ხალხის მიმართ, ვისაც ნამდვილად სურს ევროპული გეზი, იმედი არ დაკარგოთ და შესაბამისად მოიქეცით, რადგან სომხეთის გამოცდილება მაჩვენა, რომ ხალხს თუ სურს, საბოლოოდ შესაძლებელია ჩატარდეს დემოკრატიული არჩევნები და ევროკავშირის გზა გაიხსნება. ასე რომ არ დაკარგოთ იმედი, რადგან ევროპა ღია დარჩება საქართველოსთვის. ევროკავშირის გაფართოების პოლიტიკას და საქართველოსთან დაკავშირებულ გზავნილებს არაერთგვარ უნდა დაფასებს ქართული პოლიტიკური სპექტრი. როგორც ქართულ ოცნებაში აცხადებენ, ევრობიუროკრატების მიზანი ევროკავშირის რეალური გაფართოება არ არის და ევროკავშირი პოლიტიკური მიზნების მიღწევას ორმაგი სტანდარტებით ცდილობს. კახარიას გუნდი ევროკავშირში ახალი წევრებისთვის ვეტოს უფლების შეზღუდვას სკეპტიკურად უყურებს და მმართველი გუნდის მხრიდან ევროკავშირის კრიტიკის რეალურ საფუძველს ვერ ხედავს. ვინც გაფართოების შესაძლო ახალ ტალღაში შეიძლება მოხვდნენ საგარეო პოლიტიკისა და უსაფრთხოების საკითხებში, ფინანსების საკითხებში და გაფართოების საკითხებში არ ექნება ხმის უფლება. ეს პროცესი უფრო ერთგვარ პოლიტიკურ სცენას გავს, სადაც გარკვეული პოლიტიკური მიზნების მიღწევა უნდათ. როცა რეალური გაფართოების საკითხი დადგება, საქართველოს თავისი განვითარების დონით ყველა მიმართულებით ლიდერი სახელმწიფოა. ისინი, ვინც დღეს ევროკავშირში გაფართოებაზე ლაპარაკობენ, მათ ვერ მოუნდელებიათ ის, რომ ისინი არჩევნებში დამარცხდნენ საქართველოში. უნდა დაველოდოთ
ამ გადაწყვეტილებას. თუმცა რა თქმა უნდა, ახლა დათქმა მას შემდეგ რაც უკვე ქვეყანა წევრი ხდება, ბუნებრივია ის განსხვავებულ ვითარებაში ვეღარ იქნება და თუ ახლა ამ წესს ყველა ქვეყანისთვის შეცვლიან, ეს სხვა ამბავია, მაგრამ ჯერ მაინც დაველოდოთ ახლა არავის განცხადება ჯერჯერობით საბოლოო გადაწყვეტილებას არ ნიშნავს. მოლაპარაკებების გახსნა დაანონსებულია უკვე მათ შორის უკრაინასთან და მოლდოვასთან. ეს არ არის ახალი ამბავი, სამწუხაროდ საქართველოსთან არ არის გახსნილი და არა ამ დათქმის და სხვა დათქმის გამო, არამედ იმის გამო, რომ საქართველო ძირითად ასე ვთქვათ ვალდებულებებს არ ასრულებს, რაც არის კანონის უზენაესობასთან და დემოკრატიასთან დაკავშირებული. ფაქტია, რომ ორმაგი სტანდარტი და უსამართლობა არსებობს და ამაზე უსვავთ ხას. არ არსებობს მონაცემი, არ არსებობს კვლევა, სადაც საქართველოს, მოლდოვას და უკრაინას კი არა, ყველა კანდიდატ ქვეყანას არ უსწრებდეს. იმ სტანდარტების არ არის ეს ქვეყანა და აქ დათქმის აუცილებლობა წარმოიშვა. ანუ ფანდი მოიფიქრეს, დაამატეს დათქმა, რომ მათ არ ექნება სრულფასოვანი წევრობის საშუალება საქართველოს უნდა საზარბაზნე ხორცად. ჩვენ ამის საშუალებას არ ვაძლევთ. ბალტიისპირეთის ქვეყნებს რუსეთის აგრესია ემუქრება და ურჩევნიათ ეს აგრესია სამხრეთ კავკასიის, კერძოდ საქართველოს მიმართ იქნეს დივერსიფიცირებული. ევროკავშირში საქართველოს გაწევრიანების პროცესის ოფიციალურად შეჩერების შემდეგ ევროკავშირსა და საქართველოს შორის სავიზო დიალოგის ფარგლებში პირველი ტექნიკური შეხვედრა გასულ კვირას ბრიუსელში გაიმართა, სადაც მხარეებმა პოზიციები დახურულ კარს მიღმა გაცვალეს, თუმცა ევროკავშირს საქართველოს საკითხზე საჯარო პოზიციის დაფიქსირება გაფართოების ყოველწლიურ ანგარიშშიც მოუწევს, რომელიც ტრადიციულად წლის ბოლომდე ქვეყნდება.